ჩამოვედი რა ჩამწერო. მეორე საერთოდ. თქვენ რა გვარი ხართ? რომელი ოთახშია? ოთახი მიად. Çaydan. Çöne Rusi ro var da kide kaymıyor. Resmeti mama sakli ro gaezar da Rusetçi da. Vin mikrop da Rusetçi Rusetçi. Prezidenti ro ay kide kahte var. Kuleli. Ori şvilis mama ari. Ori gogus mama patroniya. Ari şine ro imazı çotva kadavam babse. Ari şine ya. Задержали в цельной машине. Самая красивая девочка взяли и тащили в танк, слушай. Все просили, возьмите нас вместо нее, да вот сейчас. Русские солдаты, осетины или казаки? Осетины били. Да все это остались. В каком силе было? Вы не знаю, сейчас в церкви женщина сказала. Шиндиси? Горис район, я тут чинували. Горис район. Квен, ай, укуреб, где там было? Видите, там не карга, узлобло, дай так, за тут мы здесь, а дали тут стоят. Квеньши. Doris rayonu Romeli soferli. Leha, Leha. Da çeliği alıp nazarlarına göre ne için gamo koydu? Ne şu da niye gamo koydu? Sadece gamo. Bir gamo koşuyor ne? Bir mokta değil sanda çarçada çarp. მეზობელთან ძნის დაუკავშირდი. ბაღში ძინავს ხალმეო და ჩემი სახლი ქონდათ ჩაბარებული. გაუძარცვიათ, ყველაფერი გამოუტანიათ, რუსია, ოსია, შესული, მოდიან, გამოდიან, უფრო ემატებიან ტანკები, ეს ტყუილი არ გვადიანო. რომ ეს ნადავლი, ყველაფერი გამოზიდული ვერ გაუყიათ და უჩხუბიათ, მე ისევ თვითონ ეს ცენტრზე მოსვლიათ ჩხუბი, მუსიკალური ცენტრი როა და ეზოში დაუხეთქებიათ და ეხლა ციკაგდიაო და ვერ გავდივართ, ისთვის გავიდეთ, ტყვია ტყვიაზე ცვივა, ზოგიო სახელები მითხეს არ მახსოვს, ისინი დაიხოცნენ იმ ტყვით, ზოგს ყელი გამოშჭრეს და ისე ვართო და ქართველები ვინც არიან იქ ჩარჩენილები და ბაღში აღარ საჭმელები, საჭმელი აქვთ, არაფერი აღარ აქვთ. ტანკი ტანკზე ემატება, აქეთ კიდე აქეთ შემოდიან. ეს რომელ სოფელშია? ტირძნისი, გორის რაიონი ტირძნისი, ცხინვალთან მესამე სოფელია, მთლიანი ტრასის, ტრასაც მან დგას. აი შემოვლითი გზებიც მაგ სოფელზე უნდა გავიდეს. Ჩვენც მაგამოდიოდა, გამოყავდა, გამოქონდა რაღაცა და შვილიც დაიჭირეს, მამაც დაიჭირეს. ეხლა ოსებში ჩაკეტილი და გვითვლიან, ვიღაცა იმაში გადაგვიცვალეო. აბა ვინ ამნახო იმათი ტოლვილი, რომ დავიჭირო, წავიყვანო და გადავუცვალო. არა დაარუშებინე. ერთ კვირაზე 20 დღისა. და და ბომბეს კასპი მათა ერთად გამოვიკეცეთ ჩვენ. ხალხი მაინც გამოვიდეს როგორმე სოფელ ტირძნის სახლს და ქონებას აღარ ავინ არ აჩივის. რამდენი წლისაა? სკოლაში დადი ხარ? გორელები ხარ?
როდის გამოხვედით? ესე იგი, მაგრამ დღეა. ესე 3 დღეა. 3 დღეა. და იქ ხوار დაგხვდით ვინმე 90-ავე ახლობელი ვინმე? 80-ის სამასამდე ობიექტში სახელმწიფოს ხარჯებით დარიგდა საკვები პროდუქტი, ხოლო სხვა ობიექტებში კერძო შემოწირულობებით. რომელი სოფლიდან გამოდით? გორიდან. კომბინატში მომშაობდი 14 ლიტრამდე. დადაკარგა. თავი სიცოცხლეში არაფერი მომპარი, აქეთ ფულებს მადლებდით უკვენათა რომ დაიხოთ ხალ. Ai ესეთი cali de catul, uala, uala, me pune aia. Ai zis, este de dagă damcea. Este ce nu am zis, este amă sună ca o ftrică. Ai zis, da, mă rebis, ca o ftrică. Gorșie, sam că dona te-l zgurdi, truda im, bumba, gara, dox, roe. Ai zis, asta a fost bine și ți-o rog, da, ce mi-ți mișuri, mai ia, hizani și ui. Imisi orișuri. Imisi orișuri, temuri, cu da, patare, zrai, cu mi-a scos, e acta, ce da, cu ian, ar suiți, nu, din șuileps, zrai, mi șuile, șuileps, tu ți-o schlebi, iar el mă bați prin ochi. Am iată, da, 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 da. Ar fi zis, iar. De pe urmă, s-a atâta, ce fac, tu s-a spus, s-a montat. Santorobo organizație. Sunt răzmeră, e scapi blocată și te-ai sopit ca nu sună, am o delimitare. Nu, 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 nu